დაიბრუნოთ ჩვენ დღევანდელ დაჯილდოებას და ვიწყებთ არბიტრების დაჯილდოებით, რომლებმაც ამ დღეების განმავლობაში აქტიური მონაწილეობა მიიღეს და ძალიან კარგად და ლამაზად ჩაატარეს ტურნირი. აქვე მინდა მოგახსენოთ, რომ აღნიშნული ტურნირის ჩატარებაში აქტიური მონაწილეობა მიიღო საქართველოს ფეხბურთის განვითარების ფონდმა და საქართველოს ფეხბურთის ფედერაციამ, რომელმაც უკვე მეორე წელს ჩაატარა აღნიშნული ტურნირი და იმედი მაქვს, რომ მომავალ წელსაც ასე გაგრძელდება. ჩვენთან ასევე სტუმრად არიან გამოჩენილი ქართველი ვეტერანი ფეხბურთელები, ბატონები ოთარ გაბელია, დავით მუჯირი, ნოდა ხიზანიშვილი, რომლებიც თავის დროზე ასეთივე ლამაზი ვარსკვლავები იყვნენ თავიანთი ეპოქის და ღირსეულად წარმართეს ქართული ფეხბურთის ისტორია მოიტანეს დღევანდელ დღემდე. მადლობა მათ და მადლობა თანადგომისთვის. დავიწყებ 2008 წელს დაბადებულ ჭაბუკთა შორის. საუკეთესო მეკარის პრიზი გადაეცემა თბილისის ლოკომოტივის მეკარეს დაბავებისთვის. ერთხელ ბატონ ოთარ გადასცეს მას ეს პრიზი. ბატონ ოთარ, როგორც ვიგებთ რა, საუკეთესო მსვლელის პრიზი დაიმსახურა გეგა გეგიძემ ვიწინდებით თბილისში. მინდა გითხრათ, რომ ვიწინდებით პლევანდელი ტურნირის აღმოჩენა. საუკეთესო თავდამსხმელი პრიზი 2008 წელს გაბადებულ ჭაბუკთა შორის დაიმსახურა დავით მელაშვილმა დინამოს სკოლა. პრიზს გადასცემს ბატონი ნოდა ხიზანიშვილი. საუკეთესო ფეხბურთელის პრიზი დაიმსახურა სანდრო ფუტკარაძემ თბილისის ლოკომოტივის ფეხბურთელმა. ბატონ გრიგოლ ხაალავსკოლ გადასცეს. საუკეთესო მეკარის პრიზი 2007 წელს დაბადებულ ჭაბუკებს შორის დაიმსახურა საბურთალო ბენდელას გოლკიპერმა ლუკა ცანავა. მეოთხე ბატონ ოთარს გადასცეს საუკეთესო მეკარის პრიზი. ამასაცში საუკეთესო მსვლელის პრიზი დაიმსახურა 35 სკოლის მსვლელმა დავით მანტკავა. ბატონ დავით სკოლ დააჯილდოეს. საუკეთესო თავდამსხმელის პრიზი დაიმსახურა საბურთალო ბენდელას თავდამსხმელმა ნიკა ცარციძემ.
საუკეთესო ფეხბურთელის პრიზი 2007 წელს დაბადებულ ჭაბუკებს შორის დაიმსახურა ლევან ბენდელიანმა საბურთალო თბილისში. მესამე საპრიზო ადგილი 2008 წელს დაბადებულ ბავშვთა შორის დაიმსახურა კიდევ ერთხელ ხარსუსამ აღმოჩენამ დღესლევანდელი ტურნირი ვიკინგების გუნდმა. გუნდი ჯილდოვდება ბრინჯაოს მედლებით და საპატიო სიგელებით. მეორე საპრიზო ადგილი და ვერცხლის მედლები დაიმსახურა დინამოს კოლის გუნდმა. ვარსკვლავის თასი 2008 წელს დაბადებულ ჭაბუკებს შორის დაიმსახურა თბილისის ლოკომოტივის გუნდმა. ასამდე გადაეცემა სპორტული ფორმა, ოქროს მედლები და დიპლომები. დაბადებულ ჭაბუკებს შორის მესამე საპრიზო ადგილზე გავიდა 35 სკოლის გუნდი. გუნდი ჯილდოვდება ბრინჯაოს მედლებით და საპატიო სიგელებით. ფეხბურთის Thank you.
მეორე საპრიზო ადგილი 2007 წელს გადაღებულ ჭაბუკებს შორის დაიკავა საბურთალო ბენდერას გუნდმა. გადაეცემათ ვერცხლის მეგლები და საპატიო სპიკერები. Varskvlavi 2018-ის მფლობელი გახდა საბურთალო თბილისი. გადაეცემა სპორტული ეკიპირება, ოქროს მედლები და შესაბამისი დიპლომები. Sabotage!